ფსალმუნი დავითისა, 35. თქვის ურჯულომან ცოდვასა შინა გულსა თვისა, არა არს შიში ღრთისა იწინაშე თვალთა მისთა. რამე თუ ზაკვიდა იგი წინაშე მისსა მოპოვნებად ურჯულოებისა თვისისა და სიძულვილისა. სიტყვანი პირისა მისისანი უსჯულოება და ზაკუა, არა ინება მან გულისხმის ყოფაი კეთილისაი. უსჯულოებაი იზრახა საწოლსა ზედა თვისსა. დადგა იგი ყოველსა გზასა არა კეთილსა და ბოროტი მას არა მოეწყინა. უფალო, ზეცას არა არს წყალობაი შენი და ჭეშმარიტებაი შენი ვიდრე ღრუბელთამდე. სიმართლენი შენი ვითარცა მთანი ღმრთისანი და განკითხვანი შენი უფსკრულ მრავალ კაცთა და საცხოვარსა აცხოვნებ შენ უფალო. ვითარცა განამრავლე წყალობაი შენი, ღმერთო, ხოლო ძენი კაცთანი საფარველსა ფრთეთა შენთასე ესვიდნენ. დაითვრნენ იგინი სიპოხითა სახლისა შენისაითა და ღვარი საშვებელისა შენისაი ასუა მათ. რამე თუ შენგან არს წყაროი ცხოვრებისაი და ნათლითა შენითა ვიხილოთ ჩვენ ნათელი. მოჰფინე წყალობაი შენი, რომელთა გიციან შენ და სიმართლე შენი წრფელთა გულითა. ნუ მოვალნ ჩემ ზედა ფერხნი ამპარტავანებისაი და ხელი ცოდვილისაი ნუ შემძრავენ მე. მუნ დაეცნეს ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, განვარდენ და ვერღარა უძლონ დადგომად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.